პირდაპირი ჩართვით ვინაცვლებთ ბათუმში, საიდანაც პირდაპირ კავშირზეა თამარ ცინცაძე. სწორედ ის მოგვიყვება წლევანდელი AdBlex-ის მიმდინარეობის შესახებ. როგორც იცით ყველამ, ბათუმი ხელახლა გადაივსო კრეატიული ინდუსტრიის წარმომადგენლები, დაინტერესებული პირები და წლის მთავარი მოვლენა კრეატიულ ინდუსტრიაში ცნობილი AdBlex-ის სახელით მიმდინარეობს. მინდა მივესალმო AdBlex-ის აღმასრულებელ დირექტორს თამარ ცინცაძეს, რომელიც ახლა უკვე ბათუმიდან გვერდება. დილომშვიდობისა და როგორ მიმდინარეობს ამბები, დარწმუნებული ვარ, რომ ინტერესი არის მაღალი და ენთუზიაზმი კიდევ უფრო დიდი. დილომშვიდობისა, მოგესალმებით ბათუმიდან. გუშინ გავხსენით ფესტივალი, პირველმა დღემ ჩაიარა სრული ანშლაგით, ჩვენთვისაც ცოტა მოულოდნელი იყო. სწორად ახსენეთ, ბათუმი სავსე არის ამ წუთას რეკლამის და მარკეტინგის სფეროში მომუშავე ადამიანებით. ყველას აქვს ამაღლებული განწყობა, პირველი დღით ძალიან კმაყოფილები ვართ და ეხლა ვემზადებით მეორე დღის დასაწყებად. ხო არ შეიცვალა რაიმე მიმდინარეობაში, ანუ სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ანშლაგი არის აბსოლუტურად გასაგები და მოულოდნელობას ამას ვერ დავარქვევ. ყოველ წელს ანშლაგია და ხო არ დაემატა რაიმე ორგანიზატორების მხრიდან, ან ხო არ იქნება რაღაცა კიდევ განსაკუთრებული ამ სამი დღის მანძილზე, ვიდრე 14 სექტემბრის ჩათვლით AdBlex-ის მიმდინარეობისას? ყველაფერს მიყვებით გეგმის მიხედვით. ძალიან ბევრი აქტივობა არის დაგეგმილი ამ სამი დღის განმავლობაში. ანშლაგი კი ნამდვილად ყოველ წელს გვაქვს, მაგრამ პირველივე წუთებიდან და პირველივე საათებიდან არა და აი ამითი ვართ გაკვირვებულები და ზოგადად ბილეთები ამოგვეწურა ფესტივალის დაწყებამდე და ზოგი ადამიანისთვის გულის დაწყვეტას მოგვიწია სამწუხაროდ, მაგრამ ფიზიკურად აღარ არის მეტი ადგილი, რომ მეტი ადამიანი დაესწროს ფესტივალს. დღეს ვემზადებით ძალიან საინტერესო სასემინარო პროგრამისთვის. საღამოს ჩათვლით სცენა იქნება დატვირთული, შემდეგ აქვს საღამოს პროგრამა, იგივე მოხდება ხვალ და ბოლოს დაგვირგვინდება ყველაფერი დაჯილდოების ცერემონიით, რომელსაც ყველა ძალიან ელოდება, რომ გავიგოთ წინარიან წლევანდელი გამარჯვებულები. მე რამდენადაც ვიცი, უცხოელი სტუმრებიც საკმაოდ ბევრი ჩამოვიდნენ. მათ შორის მე არ გულისხმობ მხოლოდ მათ, ვინც ლაინაპის განუყოფელი ნაწილი არიან. კი, სწორია, ნამდვილად იზრდება ხო თამარ უცხოელების დაინტერესება, აი სმენელის და მაყურებლის რანგში მე როგორც ხვდები? კი, სწორად აღნიშნეთ. ადრე თუ მხოლოდ ნამუშევრებს ვიღებდით უცხოელებიდან და სპიკერები ყავდა მოწვეული საზღვარგარეთიდან, ახლა უკვე დელეგატების რანგშიც ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის. უზბეკეთიდან, ყაზახეთიდან, ბულგარეთიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან სააგენტოებმა უკვე გაიგეს, რომ მათთან ძალიან ახლოს სტარტდება ფესტივალი, სადაც საერთაშორისო დონის სპიკერები შეუძლიათ რომ გაიცნონ, მოისმინონ, სხვა სააგენტოები გაიცნონ და უკვე რაღაცა მათაც წესად ექცათ, ესე გვეუბნებიან პირად საუბრებში, რომ მათთვის უკვე წარმოუდგენელია, რომ სექტემბერში არ ჩამოვიდნენ ბათუმში, რაც ძალიან გვახარებს. ძალიან კარგი. მე არ მინდა მოგწყვიტოთ იმ მიმდინარეობას, როგორც არის, ვიცი როგორი დატვირთულია ეს სამი დღე ემოციებითაც და სხვადასხვა საორგანიზაციო საკითხებითაც. წარმატებები და ერთად შევაჯამოთ, როგორც დავგეგმეთ დღე პირველიდან, უკვე AdBlex-ი 2024-ის შედეგები სულ რამდენიმე დღეში BMG-ს ეთერში. მადლობა დიდი. დიამოვნებით, დიდი მადლობა დროებით. წარმატებები თამარ ცინცაძე, AdBlex-ის აღმასრულებელი დირექტორი. სტუმრობდა BMG-ს საქმიან დილას, მადლობა მას ჩართვისთვის ბათუმიდან.